Ica Guaramia Tbilisi sa apelatsio sasamarton patimrobashi datova procesi randomime tsotvis tsin dasrulda. Pirveli instantsiis sasamartlos mier Ica Guaramia 3 tslit da 6 tvit patimroba uplebamosilebis borotat gamoqenebis mukhlit konda mishjili. Gheorghe Coberidze mușaobs adgelze dilidan, mas akhla ghia eters votmob Gheorghe Gisput. Შეიძლება ითქვას, რომ ძირითად ნაწილში სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ უცვლელი დატოვა პირველი ინსტანციის 16 მაისის გადაწყვეტილება სამივე პირის მიმართ ნიკა გვარამიას, კახაბერ იაშვილის და ზურაბ კახაბერ დამენიას და ზურაბ იაშვილის მიმართ, თუმცა ნიკა გვარამიას შემთხვევაში შეცვალა მუხლის მხოლოდ სანქცია. Finanțuri zianis miqeneba, romelic khonda tsardgenili Nika Guaramias prokuraturis mkhridan da ekhveda Rustaviorisvis 6.700.000 lari zianis miqenebas, razets sakhalako sasamartlo mas samsakhureobri uplevomosilebis borotat gamoqerebis mukhlit 50.000 lariani jarima sheupharda, am shemtkhovashi es jarima gadaakvalifitsira saapelatsio sasamartlom da mas 3 tsilda 6 tvit patimroba sheupharda. Mas aseve patimroba zalashi darcha, romelic avtomarka Anis egrețo de boli Porsche's episod seheba da es patimroba zalaș tărcește să vămise ta amertma patimroba romel samitul de ustis conda mas mijiliș tandca meore patimroba da axla mas moțeb saerto jamșii samitul de ustituit ta patimrobis moxta da es patimrobis vadat atulă cei toa daitco teksmeti maister odată să calcule să samartom miigo gamam tu nebeli ganaceni ca xaber dan menia chem tchoaș ki saapelat ce să samartom utsrel datova gadat scoti leba damas utsrel datova samsakure bri upleva muslebis borotat gamakare bis muhli dak isre boli ormuzati ata slariani jarima xolo zura biashuli chem tchoaș ase utsrel darcha să calcule să samartos gamam artlebeli ganaceni artert mxares saapelat ce să samartos gadat scoti leba armostons da oriom xari apirepsrom გასაჭიროს სააპელაციო სასამართლოში პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას პროკურატურაც და დაცვის მხარეც ასაჭიროებს და ადვოკატები ფიქრობენ რომ სააპელაციო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილებაც არის პოლიტიკურად მოტივირებული და არანაირი სამართლებრივი საფუძველი ამ გადაწყვეტილებას არ ქონდა და მათ არ ქონდათ მოლოდინი რომ რაიმე ტიპის გადაწყვეტილება შეცვლიდა სააპელაციო სასამართლომ. Როგორც ბრალდების მხარე ამბობს, მათ აქვთ უტყუარი მტკიცებულებები, რომელთაც უნდა დადასტურდეს ის მუხლი რაც ქონდა თავდაპირველად შეფარდებული ნიკა გვარამიას და კიდევ ორ ბრალდებულ პირს, ეს ეხება თანხების გაფლანგვას, ასევე უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და ყალბი დოკუმენტების დამზადებას და ახლა ისინი შეეცდებიან რომ უზენაეს სასამართლოში დაამტკიცონ გვარამიასთვის, იაშვილისთვის და დამენიასთვის წარდგენილი ეს ბრალდებები. Ახაბერ დამენიას მიმართ წარდგენილი ბრალდება გათვალისწინებული საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 192 მუხლის მეორე ნაწილის ა და დ და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბ-კ პუნქტებით გადაკვალიფიცირდეს საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით. Კახაბერ დამენიას ცნობილი იქნა დანაშაულად საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და ძირითადი საშალი სახე და ზომა განისაზღვროს ჯარიმა 50.000 ლარის ოდენობით თანხის სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ გადახდა. Კახაბერ დამენიას მიმართ გამოყენებული აღკვეთხონის ზეება გირაო გაუქმებულია. ნიკა გვარამიას საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 362 მუხლის მეორე ნაწილის ბ-კ პუნქტით, საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 221 მუხლის მესამე ნაწილით და საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 194 მუხლის მესამე ნაწილის ბ-კ პუნქტით წარდგენილი ბრალდების ნაწილში გამართლდეს. ნიკა გვარამიას მიმართ წარდგენილი ბრალდება გათვალისწინებული საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 192 მუხლის ა და ამავე მუხლის მესამე ნაწილის ბ-კ პუნქტით დაკვალიფიცირდეს საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით. ნიკა გვარამია ცნობილი იქნა დანაშაულად საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით ორი ეპიზოდი გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და საშალი სახე და ზომა დაინიშნოს. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით 2015 წლის ეპიზოდი თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 220 მუხლით 2019 წლის ეგრეთ წოდებული ავტომანქანის ეპიზოდი თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. საქართველოს ხალხის სამართლის კოდექსის 59 მუხლის მეორე ნაწილის შესაბამისად თანაბარი საშალებიდან ერთმა შთანთქას მეორე და საბოლოო დანაშაულთა ერთობლიობით ძირითადი საშალის სახე და ზომა დაინიშნოს თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 6 თვის ვადით. საშალის მოხდის ვადის ათვლა ნიკა გვარამიას დაეწყოს 2022 წლის 16 მაისიდან.
Magram mat gadat spui tesro, micistro ne sunt zime tu irti, rat nișnaus, sacartolos europoli, momaulistuis, helișem șel, gadat spui telebi zalași dat oeba, m-am patim robaște dat oeba, nica guaramia, da irta de irti rat cețuala, imis gamo romac, am de nica guaramia, patim robaște impope voda, automobilis, camuh e nebistuis, pirat imis nebistuis, e hlat cuarom, borieta scut mețlis epizod z, sa reclamă șemul sau lui epizod z, camuh e nebulina opilico, patim roba. Pălățiu să sunt în zahăr, nici nu gana ce sunt. Praldeus care are tahmeba, ce în canonitat că nu l-a dat și ca o să cilet sa cartul os uzenei sa samarto și imis ca toale sine vitrom, ce în mă poe bulbox, ut huarit, ce se bule pe birom levit, conirul ce nu a standardit a dat store, sunt sami pe pești cadenil, ox pralat ardenil, cmedeba, tatana șaulic, cu ox conirul imolotinio, uzenei sa samarto mai smireps, samarto obiectul de canonier ca dați scotele vostre, sami o să ne bucurți, dar nu aveți nouă să ardeni bral de pași. Ce să avem să te minime să fridan, că ca pirou ne viscați, ar suși rai metanam de obiști, dacă au viscam, mai mazi abeli de barom, tit cosac, sahaze cu politicul tânăr, atfondă, absurdul iar nebismeri piri, mi-u hedă o trată în amde obasi ca oi, pasul sahaze, canonist ținașe, taneșaul și cadenișe, într-o șir, atfondă. Nica Guaramias da scuam și aur de butam, harda sa cerat, scudomata darba și da se apelă ce s-a samartos, ezoș și imcope bătrâni, scuada scuau opozițiului partii este Eurebia, se va arăsa teorbă organizației, vița armat că lebim, tavari arhis, taram și om lebit, rogor să opozițiului partii este Eurebia amboben, se apelă ce s-a samartos, de unde legat ați cotile bățaris politicul ide, i saris helis plebis, sunt hrida nacar nahevi, mă samart lebistuis, i sini picrobe romahlaru, ce s-a cartul imcope bă eurointegrații, zgazi de tormeti, recomandații se șesule bazăm. Ușaobs, sunt tavari aris rom, am proces heliar și ușalo, sahla, nica guaram este patim robam, racer terti harvezi aris mati șepa se vidă, ola berket izgamu ca neva mohtes, macori, sogor ce opozițiul partii este eurebian boben, autslebeli aris rom, ahla prezident mașeic alus, nica guaramiam, taot guaram este poziția mati snobili aris rom, misi arapi, reps prezident is mimartos, șeț caleba sandakau și rebit, național modraubis, armat gelebat cu esi sitrom, isini mușaobi, nima sandakau și rebit, roata gaigon tura berket, se optimistuis, dar gamoriți haverom, tavad partii este armat gelemat, smimerton prezident Nica Guaramias, șeț galebis mothonit. La șem de crat, Guaramias, sacme sunt dacă au și revit, ca naceni gamot schadac, se apelă ce s-a smertos ezos și șecrebul tanațil, mă congratul că Gedeman Pop Hadzem Danu sa hanmocle acția, da man șecrebile smuț od administrațiului Samartal Darhovis Kentum, țar am denimețuci, da, ișa la acea acție, da, opozițiul partii este armat gelebi, se apelă ce s-a samartos sezos, etapa privată, o ben am tutepși. Mașina de șat Sakartvelos prezidenti saubrum simazerom, tormeti puncte șesasrulebat, kvela politikur mazalam, da kvela subiect, ma sakutari pasuhes gebloba unda, igrznos me pikroprom ehla aris dro, rom Europarlamentis rezoluciis nacili, media tavisuplebaze șesruldes, tormeti puncte is media tavisuplebaze nacili șesruldes, da nika guarame iknas gan tavisuplebuli. A mes homolodini artskonda, telia periodis ganlobashi, qovets ambovdiro, negativuri molodini mikonda, imis gamoro, tu gesmis am khelisqvebis buneba, gasagebia ro isini apis adatmobe, manam sana market că n-ari crebă, angajați gătăți evit zala. Ar ari ha, este angajați gătăți evit zala, dar am tot răsăsut timp să gătim. Cu aramă am nișonul pactori. Este mai jos nișonul simasro, etete puncte romeli saris. Im tormet puncti, să dați serie, să gătăți un daicos. Pluralistul de damo gde beli, tau spali media garemo. Este puncti că șați rili o, cu aramă as gamo da, imis gamoros, cu amedie să șolubis plobele bis merta, saris este samai să gătă, să smart plobele. Cu un coelani u cu, slebia, nicio ulebi uarta, n-a nachi cu acropolitikuri de unari, declarire buli, instrumenti, Ivanșul este regimis, cu aramă sacme, am standardit, ați gamor ce uliari, ce le băit cu asta, am o țana, am gadat cu atele bis, trebuie să gadat cu atele bis, ați zis, ați zis demonstrireba, sora din mis demonstrireba, rac ursița aigo Ivan Șuris regimma. Sara am regim, ce uli, Adamian Ebis, asa uti prea dacera, ria demonstrire bitrovice, rimitor o ese minda, da cu asta sună gavac senot, visat, scoada scoa politicuri azri acro. Guaram ia zis, formalul, timis gamoro, sacutar, telecompania și sacutar, resurse, rogurți, manageri, rogurți, fluidă, zacerot, i se ihereb, da.
Როგორც გითხარი, ძირითად ნაწილში სააპელაციო სასამართლო მუცლელი დატოვა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება. ნიკა გვარამიას შემთხვევაში პატიმრობა 3 წლით და 6 თვით უცვლელი დარჩა, ასევე უცვლელი დარჩა რუსთავიორის ყოფილი ფინანსური დირექტორის კახაბერ დამენიას შემთხვევაში სასჯელი 50000 ლარის ოდენობით, ხოლო ზურაბ დამენიას შემთხვევაში ასევე უცვლელი დარჩა გამომართლებელი განაჩენი. მხარეები ახლა უზენაეს სასამართლოში შეეცდებიან საკუთარი არგუმენტების დამტკიცებას. Mai Gheorghe, Gheorghe Coberidze, iqo pirdapir eterši.